პირას იყო ერთი გუბე, სადაც შარაველებს შორის ერთი ლიფსიტა და ერთი თავკობალა დაცურავდა. ისინი გარკვეული მეგობრები იყვნენ. ერთ დილი თავკომალამ აღმოაჩინა, რომ ღამის განმავლობაში ორი პატაწინა ფეხი გამოზრდოდა. ნახე, ნახე, ვე ბაყაყივა. რა სისულელეა. როგორ შეგეძლო ბაყაყად გადაქცევა, როცა ჯერ კიდევ გუშინ შენ ჩემსავით ერთი პატარა და ჩვეულებრივი თევზი იყავი. მათ იკამათეს და იკამათეს, სანამ ბოლოს თავკომალამ არ განაცხადა. ბაყაყი არის ბაყაყი და თევზი არის თევზი. და ამას წყალი არ გაუვაო. შემაგესმის, ბაყაყი არის ბაყაყი და თევზი არის თევზი. და ამას წყალი არ გაუვა. მომდენო კვირეებში თავკომბალას წინა ფეხუკები უფრო გაეზარდა, ხოლო კუდი უფრო და უფრო დაუპატარავდა. ერთ მშვენიერ დღეს კი უკვე ნამდვილი ბაყაყი წყლიდან ამოხტა და აბალახებულ ნაპირზე დახტა. ამასობაში ჩვენი ლიფსიტას გაიზარდა და ნამდვილ თევზად იქცა. ხშირად ფიქრობდა და ვერ მიმკვდარიყო, სად გაქრა მისი ოთხფეხა მეგობარი. დღეები და კვირები ერთმანეთს მისდევდნენ და ბაყაყი მაინც არ ჩანდა. ერთ დღესაც ირგვლივ გამეფებული მხუდროება ხიარულად ყაპმა დაარღვია და გუბეში ბაყაყი ჩახტა. სად ბრძანდებოდი ვაშ ბატონო? მთელი ქვეყანა მოუიარე, სად აღარ დავხტივარ, არა ჩვეულებრივი რამეები ვნახე. მაინც? ჩიტები, ჩიტები! და უმბო ჩიტებზე, რომელთაც ფრთები და ორი ფეხი ჰქონდათ და სულ ფერად-ფერადები იყვნენ. სანამ ბაყაყი ლაპარაკობდა, მისმა მეგობარმა წარმოიდგინა, როგორ დაფრინავენ ჩიტები, ფრთებგამოსხმული თევზები. კიდევ, კიდევ! ძროხები, ძროხები, მათ ოთხი ფეხი და რქები აქვთ. ჭამენ ბალახს და ციცავზე ვარდისფერი ცურები აბიებ. აჰა! მართლა? კიდევ? და ადამიანები, კაცები, ქალები, ბავშვები. ბაყაყი უამბობდა და უამბობდა, სანამ ირგვლივ სიმნელი არ ჩამოწვა. თევზის თავში კი ერთმანეთს ენაცვლებოდა. სინათლი საუცხოო ფერებითა და არსებები ცავსე სურათები და ვერაფრით იჯინებდა. ეხ სულ ცოტა ხნით მაინც შეძლებოდა მისი მეგობარივით ამოხტარიყო წყლიდან და ეს განსაცვიფრებელი ქვეყანა ენახა. ასე გადიოდა დღეები. ბაყაყი ისევ წავიდა და თევს სხვა რაღა დარჩენოდა. ოცნებობდა ფრინავ ჩიტებზე, მობალახე ძროხებზე და იმ უცნაურ ერთიანა ტანსაცმელში გამოტყუბილ არსებებზე, მისი მეგობარი ადამიანებს რომ ეძახდა. ერთ დღესაც მას საბოლოოდ გადაწყვიტა, რომ ეცადა და იქნებ მოეხერხებინა კიდეც. მასაც ენახა ისინი. ჰოდა კუდის ერთი ღონიერი მოქნევით ისიც წყლიდან ნაპირზე ამოხტა. ჩავარდა გამხმარ თბილ ბალახში. ეგდო ასე საცოდავად და სული ეხუთებოდა. აღარც უნთქვა შეეძლო და აღარც მოძრაობა. ბედად ბაყაყმა, რომელიც თურმე იქვე შორი ახლოს პეპლებს დაძდევდა, თვალი მოჰკრა მეგობარს და ძალღონე არ დაიშურა, რომ ისევ გუბეში ჩაეგდო. ჯერ ისევ თავზარდაცემული თევზი წყალში ჩაეშვა, მერე ღრმა ჩაისუნთქა, სუფთა გრილი წყალი ლაყუჩებში გაიტარა. ისევ დაუბრუნდა სიმსუბუქის განცდა და კუდის უდარდელი მოძრაობით ძველებურად შეეძლო გაეცურა საიტაც მოესურვებოდა. მზის ხილები ბალახებში ჩაეშვნენ და ნაზად აციარდნენ. ეს ქვეყანა ნამდვილად ყველა ქვეყანაზე მშვენიერი იყო. მან გაუღიმა თავის მეგობარ ბაყაყს, რომელიც შროშანის ფოთოლზე მოკალათებული უყურებდა. შენ მართალი იყავი, მიმართა მას. თევზი არის თევზი. შენ მართალი იყავი, თევზი არის თევზი.